დღეს წარმოგიდგენთ საგზაო სამშენებლო მიმართულებით სოფლიოში ლიდერ გერმანულ ბრენდს BOMAX. ვიდეოში განვიხილავთ მეხუთე სერიის გლუვალციან ასფალტის სატკებს BW-160. სატკეპნის საექსპლუატაციო მასა 10 ტონაა. ის აღჭურვილია დოიცის ძრავით, რომელიც 103 კილოვატს გამოიმუშავებს, ხოლო ემისიის კლასი T2, გათვლილი დაბალი ხარისხის საწვავზე. ვალცების სიგანე 1 მეტრი და 78 სანტიმეტრია. თითოეულ მათგანს გააჩნია ამპლიტუდისა და სიხშირის რეგულირების ორი ფაზა, ავტომატური რეჟიმი და კონტროლის შესაძლებლობა. ასევე აღნიშნული მოდელი აღჭურვილია წყლის გაფქვევის კონტროლის სისტემით, რომელიც საშუალებას იძლევა ვაკონტროლოთ გაფქვევის ინტერვალი. მაქსიმალური უსაფრთხოებისთვის მოდელი აღჭურვილია 8 სამუშაო მაშუქით, სავარძლის ღვედით, საავარიო გათიშვის ღილაკით, უკუსვლის სიგნალითა და ციმციმათი. აღსანიშნავია ოპერატორის კაბინაც, რომელიც აღჭურვილია რობს დამცავი ჩარჩოთი. მისი დიზაინიდან გამომდინარე ოპერატორს აქვს 360 გრადუსიანი ხილვადობა, ორი რეგულირებადი სარკე ზარაზე და ერთი დამატებითი სარკე სალონში. ოპერატორის სავარძელი რეგულირებადია. შესაძლებელია სამუშაო შესაბამისად გადაადგილება მარჯვნივ ან მარცხნივ. ასევე მობრუნება 75 გრადუსით მარჯვნივ ან 15 გრადუსით მარცხნივ. BW-161 აღჭურვილია ციფრული საინფორმაციო დაფით, სადაც მოცემულია საწვავის, წყლის, ძრავის, ბრუნვის ციფრული მონაცემები. მოდელს ასევე გააჩნია გაუმართავობის შემთხვევაში თვითდიაგნოსტიკის ფუნქცია. სატკეპნის დიზაინიდან გამომდინარე გამარტივებულია სერვისი, რაც გამოხატულია ძრავთან საუკეთესო წვდომით. მას გააჩნია სპეციალური სითხის დამცველი წერტილები, რათა მარტივად გამოუცვალოთ ნებისმიერი საჭირო სითხე. ზოგადად ბომაგის სატკეპნები, მათ შორის აღნიშნული მოდელიც, არ საჭიროებს კვანძების შეფოხვას და აქვს გარანტია სიცოცხლის ბოლომდე. ეს გვეხმარება დავზოგოთ საექსპლუატაციო ხარჯები. კომპანია BOMAX საქართველოში წარმოადგენს Construction Machinery Georgia CMG და მისი შეკვეთის შემთხვევაში ტექნიკა შეიძლება აღიჭუროს ბევრი დამატებითი ფუნქციით, რომელიც მომხმარებლის საჭიროებებზე იქნება მორგებული.